გადაცემა სხვა მხარე აგრძელებს ბუნებრივი მუშაობას, ეძებს კვლავ საინტერესო რესპონდენტებს და ერთ-ერთი სანიმუშო რესპონდენტი და საამაყო ჩვენთვის იქნება ბატონი თამაზ კუპატაძე, პროფესორი. მადლობა ბატონო თამაზ ინტერვიუსთვის. ეს გახლავთ ის გადაცემა, სადაც საუბრობთ ნებისმიერ თემაზე რესპონდენტის სურვილიდან გამომდინარე. ძირითადად არის ბიოგრაფიულ ჩანახატის ფორმატის. ამიტომ მინდა დაიწყოთ თქვენი ბიოგრაფიის თხრობა. დავიბადე, გავიზარდე და საინტერესო პასაჟები თქვენი ცხოვრებიდან. დავიბადე ძალიან დიდი ხნის წინ, 1927 წელს. წელს სწორედ 2017 წელია და მისრულდება 80 წელი. მეშინოდა 80 წლის გაგონების, მაგრამ ეხლა არც ისე საშეში ყოფილა, როგორც ხედავ. დავიბადე ქალაქ თბილისში, ვერაზე, კუთხი სახლი იყო ჩემი სახლი, გოგებაშვილის 9, კერესელიძის 16 ნომერი. სკოლაში შევედი 1953 წელს, როდესაც მეორე მსოფლიო ომი მიდიოდა. ჩემ მეგობრებთან ერთად, ჩემ კლასელებთან ერთად, მაშინ მე გზნობდით აი ამ ომის სიმწვავეს. მახსოვს ჩვენი დედების ზრუნველობა იმდენად თბილი იყო, რომ ამას შედარებით ადვილად გადავიტანეთ ეს ყველაფერი. მე როდესაც გავიგეთ, რომ დამთავრდა მეორე მსოფლიო ომი და ესე იგი ბავშვებს რა გვექნა აღარ ვიცოდით. აი ერთ რაც სტიქიურად რაც შეიძლებოდა რომ მომხდარიყო, კერესელიძის ქუჩა არის დაღმართი იქ ზამთარში. ციგები ვცრიალობდით ხოლმე და ეხლა ქვებს ვაგორებდით, კინაღამ გადავთხარეთ იქაურობა. მაშინ იყო ვაჟთა სკოლები და ქალთა სკოლები ცალკე ცხადია. შევედი მაშინ მე7 ვაჟთა სკოლა ქვიოდა შემე ბარნოვის ქუჩაზე. მაგრამ მე რადგანაც ჩვენი სახლი შენდებოდა, მე ასე ვთქვათ, მე6 კლასიდან გადავედი ნაძალადევში და საბოლოო ჯამში მე10 სკოლა დავამთავრე. მართალია მე9 კლასიდან შემეძლო უკვე გადმოსვლა უკან, მაგრამ ისეთი სამეგობრო შემეკმნა თელუბანში და განსაკუთრებით კლასში, რომ იმათი მიტოვება არ შემეძლო და ძალიან ძიმე იყო ჩემთვის ფიქრის გორიდან დავდიოდი ნაძალადევში ყოველ დღე. ცალკე ბავშვი იყავით? არ ვიყავი ცალკე ბავშვი, იმიტომ რომ ცოტა შეზღუდული ვიყავი. მე მეგობრები მყავდა, ესე მეჩვენებოდა რომ ისინი იყვნენ უფრო თავზე ხელაღებულები, უფრო თავისუფლები, უფრო გაშლილები და მე რატომღაც აი რაღაც მიშლიდა ყოველთვის ხელს ჩემი ბუნებიდან გამომდინარე. აი ახლა რო ვაფასებ. ბედნიერი ვარ, რომ კიდე შემჩა სკოლის მეგობრები, კიდევ შემჩა რამოდენიმე, რომლებსაც ხვდები, ასე ვთქვათ, ჯგუფელებს და ასე შემდეგ, ეს სხვა საუბარია, მაგრამ როდესაც 80 წლის ასაკში კიდე კლასელები გყავდეს, სამყარო არსებობს შენთვის, არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ. ბოლომდე შეინარჩუნეთ ეს მეგობრობა? კი, ბოლომდე, იმიტომ გითხარით, რომ ესე იგი მე6 კლასიდან მე შემეძლო გადმოსვლა უკვე ისევ მე7 ან მე6 ვაშტაში. ეხლა 53 და 55-ია, მაგრამ აი სამეგობროს გამო, ასე ვთქვათ, იმდენად ძიმე იყო ჩემთვის გაშორება, რომ მშობლები დამეთანხმა და მივხედავ, თუმცა მაშინ ესეთი სირთულე ტრანსპორტთან დაკავშირებით არ იყო, საცობები არ იყო და შესაბამისად ზუსტად ვიცოდი რომელი ტროლეიბუსი და რომელი ტრამვაი რა მომენტში მოვიდა და მე არ მქონდა არავითარი ასე ვთქვათ მართლმსაზრისით რაიმე სირთულე. სკოლის დამთავრების მერე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩავირიცხე, მაშინ სწორედ იმ წელს გაიხსნა 1956 წელს რადიოტექნიკის სპეციალობა, მაგრამ მე ვერ ბოლომდე ვერ მივიდა. პირველი კურსი დავხურეთ ჩვენ რადიოტექნიკის სპეციალობით, ნუ ცხადია სპეციალობის შესავლის გარდა არაფერი არ გვისავლია, მაგრამ მე აი ამ სპეციალობის გარშემო ვერ ჩამოყალიბდა სპეციალისტები და ეს რადგანაც რადიო მოყვარული ვიყავი, მაშადამე ჩამჩა ტრავმად, მაგრამ აი სადაც ეხლა ვარ მე ენერგეტიკის ფაკულტეტზე, მაინც ელექტროტექნიკური სპეციალობებია, აქ გავაგრძელე სწავლა და რომ დავამთავრე 1961 წელს, მაშადამე მიზნად დავისახე და ლენინგრადში ჩავირიცხე სწორედ რადიოტექნიკურ ფაკულტეტზე ასპირანტურაში და რადიოტექნიკური ფაკულტეტი დავამთავრე. ამ თვალსაზრისით ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ჩემ ცხოვრებაში როლი ითამაშა ჩემმა უკვე
ინსტიტუტის, მაშინ ინსტიტუტი ქვიოდა საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტი, ჩემმა ჯგუფელებმა და მათ შორის ნოდარ ხარატიშვილმა, ალმასხან გუგუშვილმა, რომლებმაც ნოდარმა გაგვასწრო ჩვენ ლენინგრადში და სწორედ იმან გაგვიკვალა მერე გზა იქ ხელმძღვანელებთან და სხვასთან და ის დავამთავრე მასადამე, დამთავრების მერე მუშაობდი ლენინგრადში, მაგრამ შემდეგ კავშირგაბულობის სამინისტრო, მაშინ მინისტრი იყო ბატონ ქავთარაძე კონსტანტინე, იმან მოგვიწვია ჩვენ და გვითხრა, რომ აუცილებლად ძალიან რთული ვითარებაა და მართლაც, მაშინ ტელეკომუნიკაცია ისეთი დარგია, აი თქვენ ახლა დაუჯერებლად შეიძლება მოგეჩვენოთ, მაგრამ საქართველოში აი ამჟამად წარმატებულად ლიცენზია რამდენს აქვს კი არა, წარმატებულად მოღვაწეობს, ვინც იხდის მოგების გადასახადს. ეს მარეგულებელი კომისიიდან მაქვს მე ეს ინფორმაცია, 269 კომპანია მუშაობს ტელეკომუნიკაციის მიმართულებით. ეხლა არის ისეთი, ასე ვთქვათ, ვითარება ამ თვალსაზრისით ქვეყანაში, რომ არ იგრძნობა რაიმე პრობლემა და ვერავინ ვერ ითხოვს, რომ რომელიმე ქვეყანაში რაიმე მიმართულება კავშირგაბულობის თქას უფრო წინ აქვს და ჩვენ არ გვაქვს. ასეთი რამ არ არსებობს. არც სერვისებით და ეხლა ძირითადი საშუალებებით, ხადია ჩვენ წარმოებელი ქვეყანა არა ვართ და შესაბამისად არის იგივე. ეს თქვენი და თქვენი კოლეგების დამსახურება. აი მე მიამაყება ის, რომ რეგიონში მხოლოდ საქართველოს შეძლო 2016 წლის ზაფხულში, რომ შეესრულებია სახელმწიფო ვალდებულება და მაუწყებლობა გადაეყვანა ციფრულზე. ბატონო თამაც, პროფესიული არჩევანი დამოუკიდებლად მიიღეთ თუ იყო ეს გარკვეული რჩევა ან კონსულტაცია? დიახ, მაშინ საქართველოში ძალიან ბევრი იყო გარდა პიონერთა სასახლის წრეებისა, ცალკე დამოუკიდებელი ორგანიზაციები, რომლებიც იზიდავდა ახალგაზრდობას, მაგალითად ნორჩ ტექნიკოსთა სადგური. რადიო კლუბები იყო წარმატებული და რატომ რადიო სპორტი თელ მაშინდელ სივრცეში ისმოდა და ვგებულობდით, რომ აი ეს მე-7 ადგილია და ამან მე-11 და როგორ და ჩვენც ასე ვთქვათ გავწერვიანდით აქ მე, ნოდარ ხარატეშვილი, სამწუხაროდ უკვე გარდაცვლილი მიხეილ გოთოშია, ჩემი მეგობარი გოჩა მახვილაძე და ასე შემდეგ და ჩვენ საბჭოთა კავშირში მე-3 ადგილი დავიკავეთ რადიო სპორტში. პელენგაცია მაშინ ქვიოდა მელიებზე ნადირობა, ეს იყო მაშათამე შიფრის ქვეშ მოქცეული დასახელება. არავის არ უნდოდა ცოდნოდა, რომ ყავდათ პროფესიონალები, რომლებიც მომქმედ რადიო სადგურებს იპოვიდნენ. ეს არავის და ამიტომ მთელ მაშინდელ იმ სივრცეში, რომელსაც საბჭოთა კავშირი ქვიოდა, ამ სპორტს ქვიოდა ახოტნალის, ესე იგი მელიებზე ნადირობა. მელია იყო ის დამალული რადიო სადგური და ეს იყო ძალიან უცნაური მოვლენა. იმიტომ პირველი ადგილი აუცილებლად მოსკოვს უნდა ქონოდა, მეორე უნდა ქონოდა რუსეთს, მესამე უნდა ქონოდა აუცილებლად ან უკრაინას, ან კიევს და ასე შემდეგ. ჩვენი ადგილი იყო ყველა საუკეთესო მე-7 მერვე, მაგრამ ვერ გაექცენ ამ მდგომარეობას. მაშინდელი ჩვენი მწვრთნელი უშანგი ბერძენიშვილი, ეხლა ცოცხალია სხვა შორის, თქვენ წარმოიდგინეთ, მე 80 წლისა ვარ, ისე 90 იქნება მიღწეული. ხო და ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს, ძალიან პრინციპული პიროვნება იყო, ძალიან პრინციპული. სპეციალურად აიღო მოსკოვის ბილეთი და თქვა, იცოდეთ, მე ასე ვთქვათ, კეთილი კაცი ვარ და ნუ გამაბევრეთ. ძალიან გთხოვთ, ესე იგი, ნუ დამანახებთ, რომ რამეში ჩვენ ვიჩაგდებით. იყო საჭირო ეს მაშინ, აი სამწუხაროდ ყველაფერი ასე თქვა, თითქოს ქონდა ხელშეწყობა ყოველ მხრივ, მაგრამ აი ეს მომენტები არსებობდა და აი მან თავისი პრინციპულობით ეცადა, რომ ჩვენ არაფერი არ დავკარგოდა. ხო ეს ნიშნო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ თქვენ მე შემეკითხებით, მაშადამე ყველა ეს დიდი საბეჭდილება მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე რამ დატოვა. ოღონ ეხლანდელ ახალგაზრდობას ეს საბეჭდილებას აღარ ახდენს. ეს ესეც უნდა იყოს, ეს ბიბლიური ჭეშმარიტება. 1969 წელს პირველად, როდესაც ადამიანი თვარემდე მიიყვანეს და იქ დასვეს, იმ საზოგადოებისათვის, ვისაც ესმოდა, ეს რა სირთულეებთან არის დაკავშირებული,
რასიზუსტეებთან არის დაკავშირებული, რა მანძილებთან არის დაკავშირებული, იმათვის ეს იყო უზარმაზარი შთაბეჭდილება. Და ყველაზე კარგი რა არის, იმ დროს რეპორტაჟი ჩვენი მაშინდელი საბჭოთა კავშირისთვის აწარმოებდა ქართველი ჟურნალისტი სტურუა და ქართულად აშუქებდა. მან აღწერა ის დილა, როდესაც უნდა აფრენილიყო რაკეტა და უნდა წასულიყო მთვარისაკენ და მან აღწერა ბუნება, აღწერა სიმშვიდე ოკეანის და იმდენად მშვიდია, გონი არც არისო. ტიციან ტაბიძის სიტყვებია შავ ზღვაზე და აი ულამაზესა თავიდან ბოლომდე. აი ყოველთვის მისი რეპორტაჟი გაჟღენთილი იყო აი ამ პოეზიით. როდესაც პირველი ადამიანი გამოვიდა კოსმოსში, ხემძღვანელი ვინც იყო, მან თქვა, რომ ჩვენ აქ მოვედით კაცობრიობის სახელით. იმას არ უთქვია, რომ ჩვენ ამერიკელები მოვედით და ასე შემდეგ. ჩვენთვის, აი ტელეკომუნიკაციის დარგის სპეციალისტებისათვის, ხო უმნიშვნელოვანეს. ყველაზე დიდი შთაბეჭდილება რო შეაჯამეს, დატოვა იმან, რომ პირველი ნაბიჯებს ადამიანებისას და მთვარეზე ფეხის დადგმას უყურებდა დედამიწაზე მყოფი ყველა კონტინენტის ადამიანი ერთდროულად. როგორ არის ეს მოწყობილია? და როდესაც რამოდენიმე ჩაიხედა და ვკითხეს, მართლა როგორ არის ეს მოწყობილიო, თქვენს რომ ეს არის კიდევ ერთი საოცრება, რომელიც ადამიანის გენიამ შექმნა დედამიწაზე და რატომ გაქრა ეს ინტერესი ტექნიკური უნივერსიტეტის მიმართ, თუნდაც კონკრეტული ფაკულტეტების მიმართ? იცით რა, იმდენად მაშასადამე მე ამას ვერ წამიშლის ვერაფერი, ისე დავამთავრებ მაშასადამე ამ სამყაროში ყოფნას ქართველი კაცისათვის, მისი ბუნებისათვის, მისი ასე ვთქვათ, განსაკუთრებული დამოკიდებულებისადმი აღქმის, რაც გააჩნია და ამაზე კარგია, რომ თქვენ მე შეკითხვა მომეცით და რაღაც იმპულსი მომეცით საინტერესო რამ აქ ხედველობაში, მე გეტყვით ახლა თქვენ მაშასადამე მისთვის მათემატიკის სწავლა, ფიზიკის სწავლა, მაგრამ განსაკუთრებით მათემატიკა რო გითხრათ, ძალიან მიმზიდველია. აი თავარია ისე ასწავლო, რომ მას მოეჩვენოს, რომ გალაქტიონის ლექს უკითხავენ. ესია. რაღაც საოცრებები აქვს. ისეთი საოცარი კვანძები მიყვება ამას ყველაფერს. ისეთი წარმტაცია. და მე იმას შენ ვეღარ მოუშლი მაშასადამე, რომ საინჟინრო დარგზე არ წავიდეს. მაგრამ ცივილიზაცია შექმნეს არა პოლიტიკოსებმა, არა მხედართ მთავრებმა, არამედ მათ, ვინც გააკეთა პირველად ნაჯახი, დაანთო ცეცხლი, გადაარჩია მარცვლეული, ესე იგი რა იყო, გამოიგონა რადიოტალღები, შექმნა კომპიუტერი, შექმნა თვითმფრინავი, ცივილიზაცია ამათმა შექმნეს. და ამის უკან სწორედ დგას საინჟინრო დარგები. სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას ეწევით? გაზაფ ძალიან ბევრ გაზაფხულია ახლა და ვერ გამ შაბათი კვირა თუ ვახერხებ ორ შაბათიც, რომ მთელი კვირა ხადია ვერ ვახერხებ სამსახურის გამო. აი ახლა მე ვერ გამოვტოვებ ვერცეთ მაშამე შაბათ კვირა დღეს. აი ახლა მე ვახერხებ პარასკევიც, ასე ვთქვათ, ვიყვე ჩემ ადგილ მამულში და ამიტომ ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა მამის მხრიდან ჩემმა ბებიამ და ბაბუამ. აი დაუვიწყარი და მე მათ საფლავებს უვლი ჩემი წინაპრების და ამათ ყოველთვის ასე ვთქვათ რაღაც ემოციები მაქვს, როცა მივდივარ და სულ ყოველთვის მაინტერესებდა, რატომ მე დედის მხრიდან არ მყავს მაშასადამე ბებია და ბაბუა. და აღმოჩნდა, რომ ჩემი ბაბუა გიორგი იოსელიანი იყო ცნობილი აგრონომი გურიაში და დახვრიტეს. ხო და ეხლა ნახევრად მესმოდა, რომ ბებია ჩემი ქალბატონი ვარდო ღლონტი, ზოგი მეუბნებო, რომ აგრეთვე დახვრიტეს და ზოგი მეუბნებოდა, რომ ამას გადაყვა. და მე ეს შვილები, ასე ვთქვათ, სანათესავომ გაზარდა და ჩემი ნათესები იყვნენ მაგალითად ჩიკაშუები, რომლებიც ვერ ვგებულობდი რანაირად, აი რანაირად იყვნენ, მხოლოდ მხოლოდ იმიტომ, რომ დედა გაზარდეს ჩემი. აი ეს აი ამ პერიოდიდან. ეხლა მაშასადამე ეს სამუშაობა აუცილებელია ადამიანის. მე ჩემი აზრი მინდა ამ შემთხვევაში რომ ვთქვა და საუბარმა მოიტანა, რადგან ახსენე. აი ხო, მე გეტყვით. ბერძნებმა რა შეამჩნიეს, ამ ქვეყანას უწოდეს მიწათმოქმედების ქვეყანა. და იმ დიდებულ მათ
სხვა ჩორის აი მითეოლოგიას რო გადაშლი მასადამე პირველი აი რასაც კი მე მაქვს სახში ძალიან კარგი წიგნი მასა ბერძნული მითების ხო აი არგონავტებით იშლება აი ყოველ შემთხვევაში ეგ წერია და იქ მეფე აი ეტი იწვევს მიწის მოხნაში აი ეს იმდენად მნიშვნელოვანი რამ იყო იმას მინდორზე კერგა იწვია ხმალში ვიომო და სა აი მე ახლა ესე მოვხნავ შენ თუ ამ ყვარს ესე თუ გაატან და ნახე რა მნიშვნელობა და ქვია ეს ქვეყანა და რასაც მე ახლა აი ჩემი ბავშვობიდან ვაკვირდებოდი და ვხედავდი ახლა რასაც ვხედავ გამიგეთ იქ ჩემს გარშემო მიწასთან მომუშავე ახალგაზრდობა აი აქ რომ მოიყვან მე აი ამ საქმ ასე შემდეგ ძალიან კარგები და მაგრები არიან კარგი გამოცდილება აქვს იცით რა, აი ცხოვრებასთან არიან ძალიან. აი პრობლემა არა აქვს არაფრის. არაფრის პრობლემა, აი მე შემიძლია გავიდე რაღაც ჩემ პრობლემაზე, ხა დეტალებში ნუმატქმევინებ და ნებისმიერი პატარა ბიჭונה რომ ორბის დაუძახო. მოდი ეს გამიკეთე. არ შეგეკითხება როგორ, რანაირად, გამიგეთ? აი პირდაპირ შეუდგება ამ საქმის კეთებას. თუ მოვესარე მე შვილთაშვილს, ყოველ მიზეს გარეშე ჩემ ადგილ მამულში გავზდი ორი მიზეის გამო. ერთი რო ის თვისებები კონდეს რაც იქ მე მხიბლავს მეორე მასასადამე რო შეუყვარდეს იქაურობა ისევე როგორც მე მიყვარდა ყველაზე ასე ვთქვა დიდ პატივისცემად ჩემი სამეგობროსთვის მიმაჩნია და ეხლაც მაგ გადაწყვეტილი ეგ მithumetes მათ აქვს ძალიან დიდი სურვილი წავიყვანო აქედან 200 კილომეტრში რომ მოვხადო დიდი ჭური რომელშიაც 2016 წლის მოსავალია და ჯერ სპეციალურად არ გადავიღე საშიშია სისხეები რომ მოვა ის თუ თქვენი დაწურულია ვინა აი რა თქმა უნდა ოღონდ ფიზიკურად არა მაგრამ ჩემი აი პირდაპირ ასე ვთქვათ ჩემი საზოგადოება იდგა ეგ და ღარით პირდაპირ მოედინებოდა უზარმა აი ის უნდა მოუხადო და როცა მოხვდი და მე ეს უკვე ვიცი წინას არ აი ჩემი წინაპრებისაგან პირველად რომ მოხვდი ახლა ამ ხნის შემდეგ მას როდის დაიგნისა? ეგ დაიგნისა ნოემბერში. ნოემბრის მერე ხوار მოხდა, აი სასულია ისიც ამოვაზურეთ და აი იქიდან ამოვარდნილი მასადამე, აი პირველი გადავარდა. პირველი ჰაერი, აი რომ ამოვარდება, ეს არის საოცრება. აი მაშინ მართლა იწამებ, რომ ეს სამყარო ესე მარტივად არ არის მოწყობილი და არ შეიძლება რომ შემთხვევით წარმოშობილიყო ეს ისეთი რამეა. ეხლა მე მინდა ისევ თუ შეიძლება აი დაუბრუნდე მასადამე ისევ აი ჩვენ განათლების სისტემას და ხო საქმე იმაშია რომ ტელეკომუნიკაცია როგორც გითხარით ისეთი დარგია რომ ჰაერივით ჭირდება ყველას ამას ვერ გძნობენ. მაგრამ აი ადამიანს რო ჰაერი თუ შეეზღუდა იმ წუთში წყალი თუ გამოელია იმ წუთში ხო იგივია ესეც. პირველი კომპანიები რომელიც საქართველოში შემოიჭრენ გერმანული კომპანია სიმენსი მასადამე შვედეთის კომპანია ალკატელი ბოდიშ ვიხდი ერიქსონი ნუ ალკატელის ხადია თურქეთის კომპანია ტელეტაში და ასე შემდეგ მაგრამ აი ერიქსონმა დატოვა უზარმაზარი შთაბეჭდილება ჩვენზე და რა მე ვარო პროფესორი, ანუ მასწავლებელი. და ძალიან გთხოვთო, დამიშვითო ინგლისურ ენოვან ბავშვებთან, რომ არ დავკარგო მასადამე ჩემი კვალიფიკაცია და აი ეს მოთხოვნილება, რომ აუდიტორიაში თქვენი მე არაფერი არ მინდა. და ჩვენ მართლა გვესაჭიროებოდა, მაშინ რა? იმიტომ რომ ახალი, ასე ვთქვათ, პროცესები მიდის, საბაზრო ეკონომიკა არ ვიცით. და ჩვენ ისევ აი მე ამ დარგის სპეციალისტი ვარო. აი მე შორი საბაზრო ეკონომიკა, მასადამე მენეჯმენტი, აი ამ მიმართულები ძალიან დიდი სიამოვნებით. რომ მოვიდა, მიიხედა, მოიხედა და აუდიტორიაში დაუჯინეთ სტუდენტობა. აი აქაც მე სურათზე გაჩვენებ თუ გინდა, აი კანადელი პროფესორი ქართულად მიწერს. გამარჯობა, სურათი გამომიგზავნა. მანაც იგივე მითხრა. ჩვენ ასეთ აუდიტორიაში არ ყოფილვართ. აი ჩვენი ახალგაზრდობა სადაც იჭდა. გვითხრესო თქვენ უნდა ასე თქვა ჩამოწეროთ თქვენი ფასეულობები. აი რასაც თქვენ პატივს ჩემთ და იმის ფონზე უნდა წავიდეს რეფორმა განათლების თქვენთან. ძალიან გაგვიჭირდა ამის გაკეთება.
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რო ჩავედით ხელცარიელები, ძალიან უხერხულობაში ვიგზენით თავი და ამის გამო რო ჩამოვედით, მთელი სერიოზულობით შეუდექით. და გამოგვივიდა რა? ესე იგი პირველად ჩვენ რო ეს გავარჩიეთ ჩვენთან, უნდა დაგვეწერა ზუსტად ჩვენ პატიოსნად, ხო? ჩვენ სტუდენტ ჯერ ვერ გაუბედავ რომ შენ ჩაიჭერე. მე არ ჩავჭრა, მე იმან ჩამჭრა. მე რო აი მასთან გავსულიყავი შენ რო გახვედი და ასე შემდეგ და ასე ესე ყველას ბრალია, ოღონ იმისი არა. და ასე შემდეგ. ხო მე რო ვთქვი რომ ახლა ნუ მე მითხრეს. შენ უნდა მიიღო ახლა კონსულტაციები ქართული ენის კათედრიდან და ენათმეცნიერების ინსტიტუტიდან და სხვა და სხვა. და ყველა მათგანზე აღმოჩნდა დართული, რომელიც მე ინგლისურად გადაითარგმნა. უფალო ღმერთო, რადგან მაჩინე. მე ხო გაჩენ არ მითხოვია, თუ გამაჩინე, კიდეც მარჩინე. უბედურებას გადამარჩინე. ეს ხუმრობა არ ყოფილა და არ არის ხუმრობა. ჩვენ რომ 13 პუნქტიანი ესეთი დოკუმენტი, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული იყო ევროპულისაგან. გავაკეთეთ ინგლისურად და იქ რო სოციოლოგებმა ნახეს, პირველი რაც გააკეთეს, რო უთხრეს მოვიდნენო, ჩვენ მომისულიყავით, რვა კაცი ვიყავით აქე და ფეხზე ადგენ. ეს ისუიათია ინგლისში. მე ერთხელ შევედი, ტელეფონი მინდოდა, იმაზე ვიყავი აღშფოთებული, ზედ არ შემოუხედიათ. მაგზნობინ აი თმით რო თუ რაღაცით რო დარეკე. წამოცვინდნენ. და პირველი რაც იკითხეს, ესეთი ქვეყანა არსებობსო? ოღონდ იქ ყველაფერი რო გაიარე. ეს არის ის ჰარმონიული ქვეყანა, რომელიც ზედა ჩვენ ძირითად ლოცვას ვამბობთ ქრისტეს, რომ აი როგორც შექმენი ჩასაშინა, აი ისეთი გვინდა, აი ეს არის ის სამყარო, რომელიც არავითარ შემთხვევაში ცივილიზაციას არ მიიყვანს განადგურებამდე, დაღუპვამდე და ასე შემდეგ, მორგებული ბუნებაზე და ასე შემდეგ, ვიამაყე, მაშინ ვიყვირე, ჩვენი ჩაიმი გაკეთებულია მეთქი და ასე შემდეგ. ხედვა, ქართველის აბსოლუტურად განსხვავებულია, სრულიად განსხვავებულია. ხო და მე იმის შემდეგ ვაქცევ ყურადღებას, ხო ჩვენ აი თითქოს ხუმრობაა. აი ჩემთან იმერეთში არის ერთი განთქმული სოფელი, არჩეულებიან მხერიანი, გვანკიტი ქვია, ოღონ მეზობელი რაიონის არის თერჯოლის. იქ აქვს ერთი სიმღერა. იანვარში შეიძლება გაზაფხული? და არა, და აყალიბებ, რატო არ შეიძლება? ენძელები არის, ეს არ იქნება, ეს არ იქნება, ეს არ იქნება, ეს არ იქნება. მაგრამ თუ ქვევრები ჭურები იმერულად ღვინითა გავსებული, ნალიები ტაროებით გავსებული, პატარძალი სულზე ტკბილი, უდიშიდან მოყვანილი ნაძვით ასე შემდეგ, შეიძლება იანვარში რო დაგვიდგეს გაზაფხული, აი ჩვენი დამოკიდებულება სამყაროსთან. ჩემზე ძალიან დიდი შტაბიშტილება დატოვა აი ბებიასთან და ბაბუასთან გატარებულმა პერიოდმა და იქ რაც მინახია, მე ახლა რადგანაც ვქვი ზესტაფოი და იმერელი კაცი ვარ, სტუმარი რომ მოდიოდა, პირველი რაც კეთებოდეს, ხაჭაპურს გამოუცხობდნენ და შეიძლება ამით დამთავრებული იყო ყველაფერი და მე ეს შემხვდა ჩემს სტუმრებთან, ინგლისელებთან და ერთ ირლანდიელთან. ყველაზე ვარესი ხაჭაპური, რაც გამომცხვარა ჩემ რა, იმიტომ რომ რაღაც ესე მოხდა, ის გამოცხვა. მაგრამ ის საბეჭდილება, რომელიც იმგენმა მთლიანად მიიღეს, იყო რომ ისეთი ხაჭაპური არსად არ უჭამიათ. მაგრამ სამაგიეროდ იმ ბატონმა, სადაც სტუმრად ვიყავით, ჭური მოხანდა. პირველი ჭიქა რო ამოიღო, მოსვა, მასპინძელია, კაიაო, ყველამ გაიგო. იმასო თარგმნა არ დაჭირდა იმ ამბავს და ყარაი ხალხ ჩვენც გვინდა ეს ჩანდა და ამ ფონზე თულმა რო გამოიტანა კეთზე მე რო დავინახე გადავირიე, მაგრამ ამაზე უკეთესი არაფერი არ იყო. აი ეს ქართული სუფრა იყო, აი ამით დაიწყო და ამით დამთავრდა. მე მინახია ზუსტად ასეთივე არაჩვეულებრივი სუფრა, რომელიც ყოფილა გაწყობილი რაღაც ადგილობრივად ცნობილი მჟავე ფხალისაგან გაკეთებული, აი იმერეთში პრასია მაგალითად განთავ. Ну მე ვერაფერი ვერ ესწრება იმ დროს. იმ დროს შენ ახლა ვისალია იმისთვის დამიკალი ქათამი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ეგ რთული საკითხია ეცეთ.
თვითონ აი ეს ნაწილი. თქვენეულ ქართულ სუფრას დღემდე აგრძელებთ მეგობრებთან ერთად, იკრიბებით. ხო, ეს ყოველმიზეზ გარეშე, ეს არის ძალიან დიდებული საჩუქარი ჩემთვის, რომელიც გამიკეთა მე პროფესორ მანზორ შავგულიძემ, ნათელში იყო, აღარ არის ცოცხალი, მაშინ როდესაც მე ჯერ მეუღლე გარდამეცვალა გულით, მერე ბიჭი გარდამეცვალა 42 წლის ასაკით გულით. მას უნდოდა რომ მე ცოტა გამოსულიყავით მსგავსად. აღმოჩინა რომ მე ეკლესიური არავარ და არ შემიძლია. მიუხედავად იმისა რომ ჩემი ყოფილი სტუდენტი ერთ-ერთი ახლა უკლება არ მაქვს მის შეყვარი რომ თქვა და იმიტომ მიტროპოლიტია და იმან შემოთავაზა რომ აი ეგარა ჩვენ გვერდჩივდგევარო ხო? წამიყვანა მან ამ სამეგობროში. ეს მოხდა 8 წლის წინ. თვითონ უკვე რამდენი ხანი იყვნენ მე წარმოდგენა არ მაქვს. ამისინ შეიძლება ერთი 5-6 წელი კიდე იყვნენ ისინი, ხო? Ну, ორი მაინც იქნებოდნენ. აი, მყარად ეს ურთიერთობები მოდის და მოდის და მოდის და ფიქრობ, რომ აი ჩემ ცხოვრება ძალიან ალამაზებს და ძალიან, ასე ვთქვათ, შინაარსიას ხდის. ბატონო თამაზ, მარტო ხელა კაცის ცხოვრება როდის დაამთავრეთ? როდის შემოდის მეუღლე თქვენ ცხოვრებაში? დავამთავრე შორეთ უნივერსიტეტი და მითხრეს რომ წავიდეთ სპორტის სასახლეში მეგობრებმა ჯგუფელებმა რომ აი ხელბურთი ვნახოთ. მე ვუთხარი მე ფეხბურთის მეტი არაფერი კალათბურთსაც ვერ უყურებ და არ შემიძლია. ბიჭო, იცი როგორ თამაშობენ ჩვენი გოგოები და წავიდეთ და წავიდეთ და წავიდეთ და წავედით. ერთი გოგო მომეწონა რაღაცა საოცრად. გავიგერო ჩვენი ფაკულტეტიდან იყო, მაშინ ფაკულტეტს ქვიოდა ავტომატიკა ტელემექანიკის ფაკულტეტი და ხო, ერთი წლით უკან იყო. მე უკვე დავამთავრე და ის უკვე ამთავრებდა. არაფერი იმედი არ მქონდა, იცით, იმიტომ რომ აღნაგობაც ისეთი ქონდა და რაღაც ალბათ ჩემი ბედი იყო თუ რა, გარკვეული წარმატებები დავინახე და მე ლენინგრადში რო წავედი ასპირანტურაში, ისიც მოხდა ლენინგრადში, აგრეთვე ასპირანტურაში, ოღონდ ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტში. მე ჩამოვედი 1972 წელში ლენინგრადიდან, ის ჩამოვიდა 1975 წელში. იმ ხნის განმავლობაში იქ იყო და ჩვენი შვილი, ჩემი ბიჭი, ბებიასთან, ისე დედაჩემთან იზრდებოდა. მე აგრძელებდა ამ სპორტულ ცხოვრებას, ну, ძირითადად იმით, რომ არ უშვებდა ხელიდან, ყოველ დღე ვარჯიშობდა, იმიტომ რომ გადაიქცა ეს მისი ცხოვრების წესი და მე ვეხვეწებოდი, რომ ჩვენ უკვე წლებში ვარ და არა მე დისკომფორტი მაქვს, არ შემიძლია ესე და გავიგერო აი შუნტირებებს რომ იკეთებენ ისი არიან ისე მაგალითები მოყავდათ, ხო და მე შემიძლია გითხრას რომ დაუჩოქე, ნუ ვიჟამთ ამას, მაგრამ იმიტომ კი არ დაუჩოქე რომ მეშინი არ то вичоди, რომ ჩემზე გადმოდიოდა გარკვეული პასუხისმგებლობები და უნდა მიმეხედა ამ საქმეებისთვის და ვიფიქრე რა დამანებეთ რა დავიდა. მხოლოდ ამიტომ მარკნა. ხო და მაინც წავიდა და გაიკეთა და დარჩა სამწუხაროდ მაგიდაზე აი ესეთი საშინელება დამემართა. ეს იყო 2004 წელი. ხო და ეს გულის პრობლემები ჩემ ბიჭსაც აღმოაჩნდა და რო დაწვირთა მანქანა 2009 წლის 24 დეკემბერს და მიდის გუდაურში დილით. აი მღამეს ღამის ამსარზე ძალმა დამირეკა, რომ მოდი აქ დათო ცუდად არის და მივედი და უკვე აღარ იყო. აი ესე განვითარდა ეს ყველაფერი და თქვენი ხელის მოწერის ისტორიაა საინტერესო. ძალიან საინტერესო და არაჩვეულებრივი. მას ჰქონდა ისეთი ბუნება, ყველაფერი ისე უნდა ყოფილიყო, როგორც მას სურდა. და თქვა, აი ჩვენი ამდენი მეგობრებია ჩამოსული აქ 7 ნოემბრის დღესასწაულზე. ის. მოდი 6-ში გავაკეთოთ ქორწილი რესტორან მოსკოვში, ნევის პროსპექტზეა ლენინგრადში. ხო, ამისათვის რა არის საჭირო? ხელი უნდა მოვაწეროთ. წავედით, ესე იგი ქორწინებათა სახლში. გვიწყეს კი ბატონო, დაწერეთ აბა, დაწერეთ განცხადება და აქ უნდა დაწეროთ როდის აპირებთ ხელის მოწერას. შუ ხერთ როგორ 6-ში კო? აა, ეს როგორ შეიძლება? რაო? სადა აქ ხემძვანელობაო? აი ხემძვანელობაო და შევიდა. იქ არ გასულა 2-3 წუთი, გვარით გამომიძახეს.
შევედი. ხოდა ჩემი მომავალი მეუღლე ხელში უკავია იმ ქალბატონის დირექტორის პორტფელი და ეუბნებათ, არაჩვეულებრივია, ძალიან ლამაზი, ამაზე არიან გადასული. Და მე დაბნეულად ვდგევარ და იმ მომიბრუნდა ის დირექტორი და მეუბნება, მე ვაქო მითხრესო, როდის მოასრეს? ორ წუთში დამიძახეს, რომ თქვენ ერთმანეთს იცნობთ უკვე რამდენიმე წელია. მიმსუბუქებს ყველაფერს, რომ ძალიან მიყვარს ახალგაზრდობა და მათთან ურთიერთობა. აი მიუხედავად 80 წლის ასაკისა, ესე მგონია, რომ ისევ ვარ სტუდენტი. პირველ კურსელებთან რო შედივარ, პირველ კურსელი ვარ. ენერგიას ვჩუქრიან. მესამე კურსელებთან, მესამე კურსელი და მეოთხე. ენერგია ის აღარ ეხლა რომ მითხრან პაიცემულო წავიდეთ რა ფეხბურთი ვითამაშოთ ეზოში ვერ წავყვები. უგულ შემატკივრებთ. ხო, კი, ეს კი. ხო, აი ეს მეხმარება ძალიან მაგრად და ალბათ ეს ნაწილი ჩემში იმიტოა გამოყოფილი, რომ აი 1974 წელს, როდესაც ჩამოყალიბდა ეს ფაკულტეტი, მე დეკანი ნათამირჩიეს 74 წლიდან 2007 წლის ჩათვლით. მე გარკვეული პერიოდი გაერთიანებული ფაკულტეტების დეკანი ვიყავი ენერგეტიკის და ტელეკომუნიკაციის. ამ ხნის განმავლობაში მასშტაბამე ძალიან ბევრი წარმატებები ჰქონდა. როგორც სპორტული ცხოვრების, მე სტუდენტებიდან დავიწყებ ისევ, ასევე მხატვრული თვითშემოქმედების, ეს იყო ძალიან ცნობილი გაზაფხულები სტუდენტური ოლიმპიადების საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, ჯერ და მერე ტექნიკურ უნივერსიტეტში, ისე რომ მოძრაობა ფერხდებოდა მაშინდელი ლენინის ქუჩა, ახლა მერაბკოსავას ქუჩა რომ არის, მეორე კორპუსთან, იმიტომ რომ იქ არის ჩვენი საკონცერტო დარბაზი მოდინახე. ხო და იქ ესე იგი აი ამ მილიცია ამოდიოდა შეწუხებული, რომ რა ხდება აქ ესეთი, მთელი თბილისი იქ იყო და დაშვინთი კონცერტები, რომელშიაც ჩვენ აუცილებლად მონაწილეობდით, ფილარმონიას ქირაობდა ტექნიკური უნივერსიტეტი და მაშინ ამოვისუნთქავდით, რომ ასე თუ ისე მაინც ეს სხვა ხალხი ეტეოდა ხოლმე. რა შეეხება სამეცნიერო მიღწევებს, მაშადამე, პირველად მაშინდელი იმ ქვეყანაში, რომელსაც საბჭოთა კავშირი ქვიოდა, ციფრული ვიდეო გამოსახულების გადაცემა ციფრულ ფორმაში სატელიტის ერთ არხში ორი სატელევიზიო პროგრამის გაკეთდა საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, მაშინდელი ახლა ტექნიკურ უნივერსიტეტში, ჩვენ ახლა მეხუთე სართულზე ვართ, მეექვსე სართულზე, სადაც ფუნქციონირებდა ლაბორატორია, ცადია დახურული ლაბორატორია, დერეფანი იყო გადაღობილი, ეს იყო ყველაზე უფრო განსაკუთრებული და დიდი მიღწევა. შემდეგ, აი რადგანაც ჩვენ ტელევიზიასთან ვიყავით თურმე ესე ღრმა დაკავშირებული, არ ვაქცევდით ყურადღებას, მაგრამ აი პირველად საბჭოთა კავშირში ვიდეო ტელეფონიაში, მაშინ სხვა მიდგომა იყო, სატელეფონო არხებით ჩვეულებრივი ქსელი გაყვანილიყო, ვიდეო სიგნალი უნდა გადაგვეცა. აი ესეთი ვიდეო ტელეფონის აპარატებით და მაშადამე პირველი საკავშირო კონფერენცია ჩვენთან ჩატარდა. უცხოეთიდანაც ყავდა სტუმრები და ასე შემდეგ და ამას ყურადღება მიაქცია მაშინდელი საბჭოთა კავშირის ტელეკომუნიკაციის საშუალებათა მრეწველობის სამინისტრომ. და მინისტრის მოადგილე ჩამოვიდა სტუმრად, დაგვიბარეს ჩვენ და გვითხრეს, რომ აი ჟენევაში ტარდება მსოფლიო გამოფენა 1983 წელს ტელეკომუნიკაციის და იქ ჩვენი საბჭოთა პავილიონი, რომელსაც უზარმაზარი ტერიტორია უკავია და მრავალი დარბაზები, უნდა იყვეს არა ტელეფონისირებული მხოლოდ, არამედ ვიდეო ტელეფონით. მხოლოდ ჩვენ უნდა გქონდეს. ეხლა ჩვენ ვიცოდით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს შეიქმნა 1964 წელს. ეს არის 83 წელი. მაგრამ საქმე იმაში, რომ ის დაკავშირებული იყო კომერციულ ინტერესებთან. მათ უნდოდათ, ეტყობა ესეთი იდეა იყო სამშობიარო სახლებში, სადაც შესვლა არ შეიძლება. სამეიჩინო დაწესებულებებში, აი სამანტყოფებში იმაში, რომ ვიდეო ტელეფონით ეჩვენებიათ ბავშვი, ელაპარაკა მასადამე ავანტყოფს და ასე შემდეგ, აი მაგრამ არ წავიდა ეს, აი არ გავცელდა და ეს 1964 წელს, ასე ვთქვათ, შექმნილი სისტემა picture phone ესე ქვიოდა, შეგაჩერდა. ხოლო ჩვენ ვიცოდით ეს ლიტე და რა როგორი იყო მოწყობილი, როგორი იყო გაკეთებული და 83 წელს მაშინ მე რო გვითხრეს ეს,
აი კიდევ ქართული ხასიათი. არ დავფიქრებულ ვარ და ეხლა შეიძლება ითქვას რომ არასერიოზულია ჩარიელი ხელებით. აბარა! აუ ჩვენ გავაკეთებთ. ჩვენი ახალგაზრდობა პრინციპში როგორც გითხარით მე თქვენ უნიჭიერესია. ყველაფერი შეძლეს, ყველაფერი გააკეთეს, ოღონ სამი თვე გადასახლებული ვიყავით ქალაქ ნოვგოროდში. მე ხემძღვანელი ვიყავი და შემეძლო იქ არ ყოფილიყავი, მაგრამ პასუხისმგებელი შემსრულებელი და თითოეული ამ ელემენტის შემსრულებელი იქ იყო ცხადია და აი ესეთი. მაგრამ ყველა ეს დიდი წარმატება ჩვენი მე მაინც მიმაჩნია ის, რომ საქართველოში მთლიანად დღეს არის ისეთი ატმოსფერო ცოდნის შექმნილი, აი ჩვენი კურსდამთავრებულებისაგან, რომ არავის არაფრის პრობლემა არ აქვს, არავინ არ ჭირდებათ. პირიქით თვითონ ამბობენ, რომ აი ახლა ეს ტექნოლოგია არის ჩვენთვის მომგებიანი და არის სწორი. ჩვენი კურსდამთავრებულები სადაც მიდიან, გძნობენ სად არიან. მე ფიქრობენ, ბიჭო, მე აქ შეიძლება ამის გაკეთება. აი ესეც აქ და მე რაც მთავარია, გძნობენ, მე ეს უკვე გავაკეთე. ამასაც ცოდნა უნდა. გამიგეთ, აი ეს მომენტი, რომ შენ მიხვდე, სათხა რა ხდება შენ გარშემო და რის გაკეთება შეიძლება აქ, ძალიან დიდი რამეა. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე უფრო საამაყო რამ და თვლი რომ ტყუილა არ ვიყავი ამდენი ხნის განმავლობაში დეკაინ და ანუ ეს აპარატი არის Skype-ის წინაპარი. აა, რა თქმა უნდა, რა თქმა, ოღონდ, ოღონდ. ამისი პრინციპი არის აბსოლუტურად სხვა. ეხლა შეხედეთ ჩვენ დროს ამ ფაკულტეტსაც, ჩვენ კურსდამთავრებულებსაც, ქვიოდათ არაჩვეულებრივი ქართული სიტყვა, ჩამოყალიბებული შექმნილი შინაარსით, კავშირგაბმულობა. ეხლა ქვია ტელეკომუნიკაცია, რატო? ცალკე წამოვიდა დარგი, რომელსაც ქვია ინფორმატიკა, კომპიუტერული ტექნოლოგიები და მათაც შექმნეს თავისი ცოდნა და თავისი შესაძლებლობები. მე იმ შესაძლებლობამ ნახა, ბიჭო, რამხელა შესაძლებლობა შეუქმნია ტელეკომუნიკაციაში წინაპრებს. მთელი მსოფლიო აბლებოდაშია გახვეული. აი ეს ერთმანეთი რო გამოიყენა ჩვენ იმათი ტექნოლოგიების სიგნალების გადაცემის და იმათმა ჩვენი არხები ამან ჩამოაყალიბა ტერმინი ტელეკომუნიკაცია. ტელეკომუნიკაცია არის კავშირგაბულობისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების ერთობლიობა. აი საინფორმაციო ტექნოლოგიები მოიტანა სრულიად ვირტუალურად, ყოველგვარი დამატებითი, ასე ვთქვათ, მოწყობილობების გარეშე შესაძლებლობა, რომ მობილურ ტელეფონში თქვენ მე დაგანახოთ ჩემი შვილთაშვილი რო დაიბადება, შენ კიდე ამ დროს იქნები სტამბულში, ან კიდე უფრო იქით იმაში, რა ქვია, ლონდონში და ასე შემდეგ. გასაგებ, მაშინ ეს ყველაფერი ხდებოდა სატელეფონო ქსელის საშუალებით. ბატონო თამაზ, ძალიან საინტერესო სურათი კიდია თქვენს უკან კედელზე. ეს არის ჩემი საკუთარი სურათი, რა თვალსაზრისით, მაჩუკეს მე. ეს არის გადაღებული 1961 წელს და აქ რო დგას მანქანა პობედა, ეს არის ჩემი მანქანა, რომელიც იყიდა პირველად ჩვენს ოჯახი ჩემა ბაბუამ. ვინაიდან ჩემი ბაბუა ჩანდა, რომ როგორც ხვები, როგორც კოლმეურნობის ხელმძღვანელი ეხმარებოდა ფრონტს, მერე ეს ხალხი გაიხსენეს და 1948 წელს მათ რაღაც ფულადი ჯილდოები მიიღეს ამიტომ. ხო და რო იკითხა, აი რა ვქნა ამ ფულით, ეს გაქრება. და შესთავაზეს მაშინ ოჯახის წევრებმა, მამამ ჩემმა, რომ მოდი მანქანა იყიდე. ეხლა მანქანა იყიდა და რა თუნდაა ბაბუას მანქანა, მიცა მამაჩემს, მამაჩემმა მომცა მე. აი ეს დგას, აი ოჯახის რელიქვია. კი. 61 წელს, 1961 წელშია გადაღებული ეს სურათი და მე რო ჩამოვედი 74 წელში ლენინგრადიდან და დაიწყე მუშაობა და გაიგეს რომ ფაკულტეტი შეიქმნა და კაბინეტი მაქვს, მომიტანეს და აქ დამიკიდეს. ეს არის ფოტო დოკუმენტი თუ როგორ იცვლება ქალაქი ნახევარსაუკუნეში. კი, კი. აი ეს. მადლობა ინტერვიუსთვის. ჯანმრთელობას გისურვებთ და ძალიან ბევრ სტუდენტს სჭირდებით თქვენი ცოდნით და გამოცდილებით.